მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ეს ძალიან მალე მოხდება. Რა დიდი ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე, თქვენს ბედის კარზე. Ნახოთ აბა, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო ამ სიტუაციას. Ai ესეთი ტაროა, ესე გამოიყურება, ესეთი პერანგი აქვს, ნახეთ როგორი ლამაზია, აი. Ესე იგი, ვიმეორებ ჩვენი საუბრის თემას. Ეს ძალიან მალე მოხდება თქვენ ცხოვრებაში. Რა დიდი ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე, თქვენი ბედის კარზე. Ნახოთ. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ, ნახოთ აბა. Პირველ რიგში ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. ჯეინ ოსტინის ტარო. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭირდეთ აი ასეთი გაშლები. Ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ. თქვენ ჩანხართ დიდ სიყვარულში, დიდ ემოციებში, დიდ რომანტიულ ურთიერთობაში. Არის ოცნება, შვიდიანის კვერთხები, აქ ჩანს ბრძოლა ამ გრძნობისთვის და ჩანს ინტელექტუალური ურთიერთობა. Ვიღაცა თავს იფასებსო, ვიღაცას ვითომ არ უყვარსო, მაგრამ ძალიან გიყვართ და თქვენ არ გინდათ რომ ეს დაანახოთ მას. Არადა ის რო გრძნობს ამას, თქვენ მას ვერ დაუმალავთ ამ თქვენს გრძნობებს. Ისიც ვითომ ისე უჭირავს თავი, თითქოს ვერ გრძნობს ამას. Ნახეთ. ორნი ერთად ზურგში ქცევით, თქვენ თქვენ საქმეს აკეთებს, ის ვითომ თავის საქმეს, მაგრამ ორივე ერთმანეთზე ფიქრობთ. მისი გრძნობები ნახოთ აბა. Მისი გრძნობები. აქ ამოდის ესეთი საღამოს გზა, თქვენი ერთად ყოფნა, გასეირნება, რომანტიული გასეირნება. თქვენი მორცხობა. როგორც პატარა გოგო, ისე მორცხობთ. ისე იფასებთ თავს. ექვსიანის გული, რომანტიული შეხვედრა, რომანტიული კოცნა, გრძნობების გამჟღავნება, ერთმანეთს უმხელთ თქვენს გრძნობებს. ეს ხართ თქვენ, თქვენი წყვილი. ეხლა კი გადავიდეთ ძირითად თემაზე, რაზედაც ჩვენ საუბრობთ. ეს ძალიან მალე მოხდება. Ნახოთ, რა უნდა მოხდეს მალე, როგორ ხედავს ტარო, აი ამ რაღაც სიტუაციას, რაც მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში. Რა მოხდება მალე? აბა ნახოთ. Რა უნდა მოხდეს მალე? რა უნდა მოხდეს მალე? Ტუზის კვერთხები. Როგორც შეიძლება დავდგავთ ცეცხლზე და ხვად უხდება და ის ხო გამოუშვებს ორთქლს, ხო? Აი ესე ხართ თქვენც. Დადგება მომენტი, რომ თქვენ უნდა გამოამჟღავნოთ ეს თქვენი გრძნობები. თქვენც უნდა გამოუშვათ ორთქლი. სხვანაირად არ შეიძლება. თქვენ უნდა გამოამჟღავნოთ თქვენი შესაძლებლობები, ტუზის კვერთხები, თქვენი ოცნების ასრულება, თქვენი სურვილის ასრულება. აქ ჩანს ტუზის კვერთხი, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარგი, რაღაცა მჟღავნდება. Რაღაცა გამოაჩენს თავის თავს. თქვენი მოლოდინი, რომელიც ეს არის, იცით რა არის, ხანგრძლივი ლოდინის შემდეგ
nu răgaz, răgazas xutebit, răgazas daina xavt, răgazas mi xutebit, răgazas gai gept. Bedinieri informația, romelis gagi xarept guls. Esari dagavshirebuli, tvens aquarel mamakatsdan. Bedinieri informația, samqarodan tsamosuli sachukari, madli. Diahat, samqarodan tsamosuli madli, imitom rom kargi urtiertoba chans. Ertguli urtiertoba chans, partneri mkhridan. Aba vnakhot ras pikrobs tveni partneri tkvens mimat. Ras pikrobs tveni partneri tkvens mimart. Tkvenze, rogor ari ganzqobili is tkvenze. Vnakhot. Rvianes kvertkhebi, bedinireba modis. Bedinireba modis, rat zalyan moxteba, kho, saubrobt tven. Am temaze, es zalyan male moxteba. Ai es moxteba zalyan male. Es ari bedinireba, romelit tsarmoudgeneli sistrabit modis tkenken. Bedis khazi, bedis khazze modis tkeni bedinireba. Rvianis kvertkhebi. Am bednirebas sjirdeba, danakhva, shegrzneba. Madlierebis tsarmotkma, samqarus mimart. Rom is modis tkvenken. Am bednirebas sjirdeba tkveni mkhridan ganvitareba, ganvrtsoba. Zalyan advilat sheidzleba daushvat, ai tkvens adgelze sva ro iqos, zalyan advilat sheidzleba ro amas ubralot ignori gauketos. Magram tkven khom gindat ro bednireba movides tkven tskhovebas, tkven khom gindat ro bednieri iqot. Odai, movida, bednireba modis. Gzazia. Shemdeg vnakhot, aba amasdan dakavshirebit, bednirebasdan dakavshirebit, amodis es ori rviani, shekhvedrasdan dakavshirebit, adamianis, tkven saqvarel adamiantan shekhvedrasdan dakavshirebit. Tkven ukve itsit, rogorc ganvitardeba es urtiertoba. Tkven uke khvdebit rogor ganvitardeba da rogori bolo ekneba uprozot rogor dagvirgvindeba kho gznobt amas uke ki batono itsit da vitom arts imchnevt magram ak aris vigats visats es tsqins vin aris es kalbatoni akhalgazda visats maizamaits arukharia es tkveni bedniereba rato Раз пикробс თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Იცით რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში, ეს არის სამართლიანობის არკანი. თქვენ იმსახურებთ ამას, ეს არის ძალიან დროული, ეს არის თქვენთვის აქტუალური, ეს არის თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის თქვენთვის სამართლიანი. სამყარო მესე ჩათვალა საჭიროთ. Რაც ხდება, რაც მოდის თქვენ ცხოვრებაში. Amovida ori argani. Amovida ori argani. Es aris es aris ra kvia imas imperatrica faktiurat imperatrica. Es aris magiuri kalbatoni, romelsats advilat mamakatsi khelidan ver gaushvebs. Zalyan saintereso, zalyan mimzitveli, zalyan sharmiani. Es khart tken. Acum am văzut ori argani, dar v-am năcut eclă. Rogor picrob, rogor ari gams alulit, cu ens mi mart, cu ens cea picre bule pirov nepa. Rogor ari gams obilit, cu ens mi mart. Rogor ari gams obilit, cu ens mi mart. Sagamos gzaze, sagamoti chans, cu ens ერთად ყოფნა. Აი ნახეთ. ძალიან ძალიან უმაგრესი ურთიერთობა. სხვა დროს იცით გამოჩენილა ხოლმე ურთიერთობა ტაროს კარტის გაშლის დროს, ეს უფრო ხორციული ურთიერთობა გამოჩენილა, ხორციელი. აი როგორ იცით, მამაკაც ქალი რო უნდა, როგორც ქალი. სურვილი. მაგრამ აქ ეს არის ინტელექტუალური, ეს არის მენტალურ დონეზე გრძნობები, ეს არის გული და სული სიყვარული.
Ai es. Ეს არის ურთიერთპატივის ცემა. Ეს არის როიტყვენ აი ორი დაახლოვებული სული. Სულის დონეზე, სულიერების დონეზე ურთიერთობა. Პატივის ცემა. Შეხვედრა ორი ადამიანის, ორი ანის კვერთხები. Და სამომავლოდ შვიდი ანის კვერთხები. Შვიდიანის კვერთხები ბედნიერება გელოდებათ და მოდით ნახოთ ახლა მეორე შეკითხვა რა დიდი ცვლილება მომდგარი ბედის კარზე ცვლილება რა დიდი ცვლილება მომდგარი ბედის კარზე ნუ რაღაც შეკითხვა უნდა ამას რა ცვლილებაზია საუბარი მე მგონი თქვენს ხვდებით ხო ნახოთ აბა რა დიდი ცვლილებაა მომდგარი ბედის კარზე ნახოთ შეხედოთ როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს ბედის ხაზს რა დიდი ცვლილებაა რომანტიკული შეხვედრების დრო დამდგარა თქვენ ცხოვრებაში რაც სუდი იყო, ის დასრულდა. Ამოვიდა ისევ სამართლიანობის არკანი. Რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში და მომავალში ბედის ხაზზე, რაც ხდება ეს ყველაფერი სამყაროს მიერი. Აი დაგეგმილია უკვე სამყაროდან. Ისევ იგივეები ამოდის. Გასეირნება, ისევ იგივე, ისევ იგივე თქვენი მოლოდინი და იცით უკვე როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. Იმედი გაქვთ ყველაფერი კარგად იქნება და ბედის კარზე რაც არის მომდგარი. Ვინ არის ეს კიდევ გამოვიდა. Ქალბატონი რომელიც ძალიან ისე ეშმაკურად დგას, ეშმაკურად უყურებს თქვენს ურთიერთობას, შეიძლება ითქვას როშურს. Თქვენს ბედნიერებაზე ცოტა უნდა ილაპარაკოთ და არც გეყოლებათ მოშურნე. Აი ამაშია საქმე. Რაც არის მომდგარი ბედის კარზე. Ცვლილებები, პირველი. Ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში. 1 2 და 3. Ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში. Ერთად ყოფნის მოლოდინი. ისის მოლოდინშია, თქვენც მოლოდინში ხართ, ერთმანეთს ელოდებით. როდის ეტყვით ერთმანეთს, კი მინდა შენთან ყოფნა, გვინდა ერთად ყოფნა. თქვენ ძალიან, ძალიან ჭკვიანურად ყავთ ამორჩეული თქვენი პარტნიორი. Ძალიან სწორად, ძალიან სწორი ნაბიჯი გაქვთ გადადგმული და სწორად ყავთ ამორჩეული, აი ეს პიროვნება. Ნამდვილი თქვენი ბედი. Ეხლა შემდეგი შეკითხვა და ბოლო. Რა დიდი არა, რა მოდის ბედის კარზე? Რა მომდგარა, რა არის მომდგარი ბედის კარზე? Ნახოთ, ესეც და ასე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. Რა არის თქვენს ბედის კარზე მომდგარი? Როგორ ხედავს იმ რაღაცას? Რაც ბედის კარზეა მომდგარი 1 2 და 3 დავუდეთ ეს დასთან 1 2 3 ცხრიანის გული ჩანს და ოთხიანის კვერთხები დიდი ბედნიერება დიდი ბედნიერება ჩანს, როცა ნახეთ ბედნიერების მოლოდინი. Და ხილათ იყავით. Ამის პარალელურად მოშურნე ადამიანია. Ძალიან ხილათ იყავით ამ ადამიანთან. Ნუ ეტყვით რა ამ ბედნიერებაზე, ნუ ილაპარაკეთ ყველასთან, ხო, გაუფრთხილდით ამ ბედნიერებას, როგორც ღვთის მადლს, ღვთის საჩუქარს. Ისე რომ ნუ გაუხარებთ ბოროტს გულს. Იყავით კარგად და ბედნიერად.
Şeyxir setis betnirba, iseni tkveni, piraduli, ras nişavs piraduli, piradi. Ert adamians ro ekheba, or adamians, or adamians uprosorot. Ori adamianis urtiertoba. Mesame, zedmetia. Amitom, qvelas nu uqebit tkens betnirebaze. Ai, betnireba chans. Da, modit erti arkanits davdot am betnirebastan dakavshirebit. Ratom amotrialda ese. Კიდევ ამოდის. Ისე ვიგივი ამოდის, მოკლედ. Თქვენი ბედი ჩანს, რომელიც თქვენი რჩეულია, მოკლედ. Თქვენი რჩეულია და ვერ არსად არ უშვებთ ამას. Ბედის კარზე არის მომდგარი თქვენი ბედი. Გავშალოთ კიდე, შევეკითხოთ, კიდევ უნდა. Კიდევ უნდა, კიდე ვითხოვ სტარო. Კიდე ვითხოვ სტარო, რაღაცები ამოვიღო, რაღაცები გითხრათ. Aba vnachot, kide raga cebist kmaunda. Kide raga cebist kmaunda. Vnachot, aba, tkoenis čapikrebul pironebas. Tkoenis čapikrebul pironebis interesi. Tkoenis bimart. Isev amodis, aiz samartlenobis argani. Razanda gavshirebit. Rasan დაკავშირებით ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ. ცხრიანის კვერთხები ეს არის მზე. Და ამავე დროს ცხრიანის კვერთხები ეს არის რა არის იცით? Ეს არის მონდომება. Მონდომება, მცდელობა, რომ შეინარჩუნოთ ეს სიკეთე. Რომ არ დაუშვათ, რომ ვიღაცამ ხელი შეგიშალოთ. Ისევ და ისევ ამოდის, ძალიან ისე სერიოზულად ამოდის ეს ვიღაცა ქალი და ამას ამხილად იყავით. Თქვენს ურთიერთობას რამ შეიძლება შეუშალოს ხელი? Შვიდიანის თასები ამოვიდა. Ну ფაქტიურად ზეიმის კარტი. Შეხვედრა ჩანს თქვენი, ძალიან ინტელექტუალური, ძალიან კარგი. Da, vnachot, tkveni ormi, ertat, tkveni bedi, tkveni ertat opnis bedi. Nachet amovida es, amagatsi, karolis monetebi. Da, es pirovneba, tkventan mimartebashi. Da, amovida, damis monetebi. Tkven, gverdi gvert. Ai, nachet, shehedet. Tkven, ertmanetis gverdit. Orive იყურებით ერთმანეთის მიმართ. Და აქვე ვნახოთ აბა აი ამ ორ ადამიანზე როგორი არკანი. Ძალიან იცით როგორი გრძნობა თქვენ შორის. Ძალიან დიდი მიზიდულობა. Აჭარბებს ეს გრძნობები ზომიერებას. Სამყაროს არ უყარს ესეთი გადაჭარბება. Imedi gaqt rom qvelaperi kargat ikneba da ise ikneba rogoz tken gindat. Ai nakhet ori adamianis romantiuli shekhvedra, romantiuli gza. Da isev da isev pulzis kvertkhebi, rotsa ukve ais bedniereba tavis pikzea. Rotsa ukve ori adamianis ais bedniereba ისე ვითარდება, რომ უკვე დაოჯახებას, დაოჯახება ხდება უკვე რა. Ასე რომ შემოკარგებო, აი აქ სადღაც 100%-დან 80% ეს სიტუაცია, ეს სიახლოვე დაგვირგვინდება დაოჯახებით. Აქ ისეთი არკანები ამოდის. Აბა კიდევ დავადასტურო. А батоно. Ai, ce credeți? Fortuna. Bedi, gakavshirebt, chemokargebo, bedi. Bedis borbali, gakavshirebt, darauknā. Tkven ertmanetis bedi khart. Ai, ese. Ce credeți? Ertmanetis bedi khart. Ragatsebi khteba. Arasasiamono, vigatse kalis mkhridan,
ai am calis fridan. Ragatse vihteba, informații, ragatse arev dareva, tkveni urtiertobis, gapuchebis mtsdeloba, magram, tkven imdenat gindat ertmanet, imdenat mogtsont ertmaneti, rom veramin, veraperz ver gapuchebs am urtiertobas, veraperz ver avnebs. Ასე რომ შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ერთგვარი პროგრამა, ინფორმაცია პროგრამა თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში შეინახოთ. როგორც აი გზამკვლევი თქვენთვის იცით, რომ რა დიდი ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე. აი ეს ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე. რასაც თქვენ ეხლა ვერ ხვდებით. თუმცა რაღაცნაირად გრძნობთ, იმიტომ რომ ყველაფერი ისე მიდის, იმ გზით მიდის, რომ თქვენ როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენს ურთიერთობას წარადგენთ, ყველაფერი ისე მიდის. Ეს ძალიან მალე მოხდება. Მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. Მოდით ძალიან მოკლედ, აი ამასაც შევეკითხებ, იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი საკითხია, ცოტა სერიოზულობა საჭირო, ხო? Მოდით ამ დასტასაც შევეკითხოთ. Ეს არის წითელი და შავი ბრილიანტები, ძალიან მიყვარს ეს დასტა. Მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს საბოლოოდ, აი ურთიერთობის დაგვირგვინებას, როგორ ხედავს. ინებეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ამოვიდა ტუზის გული, რაღაც ახალი იწყება, ახალი ბედნიერება იწყება. Თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი ეტაპი, ბედნიერი ამბავი, დაოჯახება, ბედნიერება, ჯვრის წერა, ქორწილი და ასე შემდეგ. Და ამასთან ერთად, ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში ფინანსურადაც კარგად მიგდით საქმე. Ფინანსურად. აი, ფინანსურადაც ჩვენივრად მიგდით საქმე. Ასე რომ ის გადამჩენია, გისურვოთ ბედნიერება და კარგად ყოფნა, ჩემო კარგებო. ბედნიერება და კარგად ყოფნა. Ისე ყოფილიყავით, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, გაგვიგზავნა საუბარი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეზიჯოთ 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.